მოგესალმებით, მე ლელა კოტორაშვილი ვარ. ახლა ჩემი უბნის სკვარში ვზივარ, დრო ისე დაემთხვა, რომ არავინ არ არის აქ და სიჩუმე ხელს მიწყობს ამ ვიდეოს ჩაწერაში. შევეცდები, რომ მოვასწრო, სანამ ახმაურდება აქაურობა და გაგაცნოთ 52 წიგნი, ხოლო მე-7 კლასელებისთვის უკვე 23 წაკითხული წიგნი. ეს არის 23, ეს არის სელმა ლაგერლოფის შვედი მწერლის საბავშვო რომანი ნილს ჰოლგერსონისა და გარეული ბატების თავგადასავალი. ეს წიგნი მწერალმა მე-20 საუკუნის 10-იან წლებში დაწერა, მას მასწავლებლების საზოგადოებამ დაუკვეთა სახელმძღვანელოს დაწერას თხოვა ბუნების შესახებ და სელმა ლაგერლოფმა ამ რომანის ფორმა მისცა და ამგვარად მართლაც არა მარტო შვედეთისთვის, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ბევრი ქვეყნისთვის შეიძლება რა გახდა ეს წიგნი ძალიან მნიშვნელოვანი მეგზური ბუნების შესაყვარებლად, შესაცნობად. და ასევე ძალიან საინტერესო და აქტუალური თემები შემოგთავაზა ავტორმა, რომელიც დღესაც გვაწუხებს და დღესაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. როცა ამ წიგნზე ვფიქრობ, მახსენდება ხოლმე იაკობ გოგებაშვილის საგანძური და ბევრი პარალელის გავლება შეიძლება, რადგან ორივე მწერალს მიზნად ჰქონდა, თქვა ბუნების კარს გულისხმობ, რომ თავისი ქვეყნის პატარა მკითხველისთვის დაეწერა სასწავლო ტექსტები, ასევე შეიძლება შევთავაზოთ ბავშვებს, თანამედროვე პატარა მკითხველებს, მაგალითად მერცხლების შესახებ იაკობ გოგებაშვილიდან ამონარიდი და ამ წიგნიდან კი ერთი ეპიზოდი, როდესაც გარეული მარტინის შინაური ბატის ოჯახს მერცხლები ეხმარებიან ბუდის მოწყობაში და კალატოზებად მოიხსენიებენ პერსონაჟები. ეს არის პატარა ბიჭის თავგადასავალი. ნილს ჰოლგერსონი არის ძალიან 12 წლის ბიჭი, ცელქი, უხეში, შეუბრალებელი, დედმამის მუდმივი დარდი და რომანის დასაწყისში ჩვენ ვხედავთ შემდეგ სურათს, რომ დედმამა მიდის ეკლესიაში, ბავშვი ინტოვებენ და ავალებენ, რომ სახარებიდან გარკვეული მონაკვეთი წაიკითხოს და მამა ეუბნება უკან რომ დაუბრუნდები დაწვრილებით გამოგკითხავო. ნილსი რჩება შინ, გულს ვერ უდებს წასაკითხს და ამ დროს ხედავს გნომს, რომელიც დედის სკივრზე არის და ძალიან გადაწყვეტს, რომ დაიჭიროს. პეპლისაჭერი ბადაში გამოამწყუდებს და გნომი ეტყვის, რომ მე ოჯახებისთვის სიკეთებს სურს და ასეთ ცუდ მოპყრობას არ ვიმსახურებო. მერე ისე ვითარდება მოვლენები, რომ გნომის სახეში გაარტყამს, რაღაცნაირად დაიხსნის თავს და უცბად აღმოაჩენს ნილსი, რომ დაპატარავდა. ეს დაპატარავებული ბიჭი გარეთ გადის და შინაურ ბატს მარტინს შემოაჯდება ზურგზე. მარტინს აქვს ოცნება, რომ ნახოს ლაპლანდია და გარეული ბატების გუნდს შეუერთდება და იწყება ძალიან საინტერესო თავგადასავალი ნილსისა. ნილს ჰოლგერსონი ძალიან ბევრ ადგილს მოივლის, გარეული ბატების გუნდს ყავს საოცარი წინამძღოლი აკაკე ბნეკაისე და გარკვეული კარგი საქციელის ჩადენა დასჭირდება იმისთვის, რომ აკამ თავის გუნდში მიიღოს მარტინიც და ნილსიც. მოივლიან მთელ შვედეთს, აკაკე ბნეკაისეს თავისი გუნდი მიჰყავს ლაპლანდიაში და ამ მოგზაურობაში რა აღარ გადახდებათ თავს. ნილს ჰოლგერსონი იცვლება, ის სწავლობს ძალიან ბევრ რამეს, მეგობრობას პირველ რიგში, თავდადებას, საკუთარ თავზე ზრუნვას, დაცვას, სხვებზე ზრუნვას, გადაარჩენს პატარა ციიყოს, ბელებს,
და თვალსა და ხელს ხო ვირთხებისგან იხსნის სასახლეს და თვალსა და ხელს შუა იცვლება ეს პერსონაჟი. ბოლოს როცა ლაპლანდიაში ჩავლენ, აკაკებნეკაისეს დახმარებით ის შეიტყობს, როგორ შეიძლება რომ ისევ გადაიქცეს ზრდასრულ ბიჭად, თავის ნამდვილი სახე როგორ დაიბრუნოს და აი ამ საინტერესო ამბის ფონზე მწერალი გვაცნობს ბუნებას, ზღვებს, ტბებს, მდინარეებს, ხეებს, ცხოველებს, მათ და მათი გასულიერებით, ასევე ადამიანური თვისებების მიწერით მნიშვნელოვან ღირებულებებს ასწავლის ბავშვს ვისთვისაც ეს წიგნი იყო დაწერილი. პიროვნული განვითარება, ფენტეზის ჟანრად შეიძლება მივიჩნიოთ, მაგრამ ამ წიგნს საფუძვლად უდევს თავისი ქვეყნის შვედური მითები, ლეგენდები, ზღაპრები, გამონაგონს შეუთავსა ეს ყოველივე სელმა ლაგერლოფმა და ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები შეგვიძლია მივიღოთ ამ წიგნიდან. მაგალითად ის, რომ რატომ იქცევა ცუდად ბიჭი. ბოლოს ჩანს, როგორ ნანობს დედმამა და როგორ ენატრებათ მათ თავისი შვილი და ერთმანეთს ადანაშაულებენ, რომ კაცრად ექცეოდნენ ამ ბავშვს. ნილსის ქცევაც ხო აი ეს თითქოს გამოისყიდის აი ამ ხიფათით, ცრემლებით ბოლოს და მახსენდება წიქარასთან პარალელი, როდესაც ბიჭს ცხარკლიტულში გამოამწყოდებს კუდიანი დედაბერი, ის ჩიტებს სთხოვს, რომ მოუტანოს სალამური და ჩიტები უარსეუბნებიან, ახსენებენ ცუდ საქციელს, მოპყრობას და ბოლოს ბიჭი აწირდება და ერთ-ერთ ჩიტს შეებრალება. აი სანამ ცინანულში არ ჩავარდება და სანამ არ დაეუფლება ეს განცდა ბიჭს, იქამდე ხსნის გზა არ გამოჩნდება. ამ წიგნშიც ასე არის, ბევრი რამ, ბევრი ტკივილი გადალახა და ბოლოს ცრემლებამდეც კი მივიდა ნილს ჰოლგერსონი, სანამ იპოვიდა თავის სახლში დასაბრუნებელ გზას. აქვე მინდა გაჩვენოთ აი ესეთი მოხატული ბალიშის პირი და წაგიკითხოთ ფრაზა და აი აკაკებნეკაისე ისევ ცაში აიჭრა, ისევ წინ გაუძღვა თავის გუნდს. დიახ, წინამძღოლმა ნამდვილად იცოდა მეგობრობის ფასი. აკაკებნეკაისე ჩემდა გასაკვირად აღმოჩნდა გოგო, ქალი, მდედრობითი სქესის და მე-20 საუკუნის დასაწყისში ამაზე ყურადღების გამახვილება და ქალის როლის წამოწევა, ფიქრობ, საგანგებოდ ჩანაფიქრი იყო მწერლის და მართლაც არაჩვეულებრივი წინამძღოლი აკაკებნეკაისე. ის გონიერი ზრუნავს თავის გუნდზე და მგონია რომ როცა ასეთ საბავშვო ლიტერატურას ტექსტს თავაზობს ავტორი და ამაზე მერე თაობები იზრდებიან, თავის კვალს აუცილებლად დატოვებს თაობებზე და მართლაც ისეთი გასაკვირია მისი თვისებები, თავდადება, ჭკუა, გამჭრიახობა. ერთ-ერთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო, აკას შვილები არ ყავს, მას ყავს ნაშვილები არწივი გროგო, რომელიც იპოვა ბუდეში, გროგოს მშობლები აღარ გამოჩნდებიან რამდენიმე დღის განმავლობაში, ამას აკა შენიშნავს, მიაკითხავს ამ პატარა უშნო მართვეს და ის გოროზი ხმით ეუბნება, რომ ძალიან შია და რასაც თავაზობს, თევზი აქვს თუ სწორად მახსოვს აკას, ეს უარობს და ძალიან დატკბობს, მკაცრად მოექცევა და ეტყვის, რომ მოკლედ არ აძლევს საშუალებას, რომ განებიურებული იყოს და
ის მისი შვილობილია. აი ამ ეპიზოდში ჩანს როგორი სწორი მართვის მეთოდები აქვს აკა კებნეკაისეს. აქვე ამ ლაპლანდიაში ის ეხმარება სხვა ჩიტებს ბუდეების აშენებაში, არიგებს, რჩევად არიგებებს აძლევს, როგორ უნდა აღზარდონ შვილები და მისი ამგვარი ქმედება არ აქვს დასასრული. სულ არის მოჭიმული, რომ გუნდის თითოეულმა წევრმა კარგად იგრძნოს თავი. ბუნება მართლაც ძალიან ლამაზი არის ამ წიგნში, გადაჭიმული არის დიდ სივრცეზე და ბუნების ამგვარი აღქმა, როგორც წიგნში არის, ბავშვების სულს გააკეთილშობილებს მე ღრმად მწამს და ბოლოს დასასრულს მინდა გამომცემლობა ელფი არის ამ წიგნის ეს წიგნი გამოსცა ამ გამომცემლობა ელფმა და თარგმნელიანი არის ანა აბაშიძე. არაჩვეულებრივი თარგმანია. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ანას. წიგნს აქვს თანდართული სკოლიოები და ძალიან მიყვარს ხოლმე როცა სკოლიოები გვხვდება მრავლად წიგნში. ეს საშუალებას აძლევს პატარა მკითხველს, რომ გაეღრმაოს ცოდნა და არა მარტო პატარა მკითხველმა, ბევრი ახალი ლამაზი სიტყვით შეივსება ამ მკითხველის ლექსიკური მარაგი და რა შეიძლება კიდევ თქვა, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი თქვენგანისთვის უფროს თაობას გულისხმობ, ძალიან ძვირფასი და საყვარელი წიგნი იყო ბავშვობაში. მე ეს მხოლოდ 2-3 წლის წინ წავიკითხე, მაგრამ მახსოვს ყდა ბავშვობიდან, უბრალოდ არ მქონდა ეს წიგნი და არ მქონდა წაკითხული ბავშვობაში და ბევრ თაობას აკავშირებს, აერთიანებს და ძალიან მიყვარს კლასიკური ტექსტები, რომლებიც ბევრი ადამიანის გულს წვდება, ბევრი ადამიანის გული აქვს ანთებული ამ მსგავს წიგნებს. და ბოლოს მინდა ხო მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთ და შედევრად არის მიჩნეული ეს წიგნი საბავშვო ლიტერატურის და ესეც მინდოდა მეთქვა. ნობელის პრემია 1909 წელს მიიღო სელმა ლაგერლოფმა, როგორც უკვე თქვი, პირველი ქალი იყო და მე მაქვს აქ ინტელექტის გამოცემული წიგნი, სანობელე ლექციები, ძალიან მიყვარს ეს ლექციები და განსაკუთრებულად მიყვარს სელმა ლაგერლოფის სანობელე ლექცია. სელმა ზის მატარებელში აღწერს, როგორ მიდის რომ აი ამ შეხვდეს შვედეთის საზოგადოებას და მიიღოს კუთვნილი ჯილდო, ეს საპატიო ჯილდო. მატარებელში ზის და იხსენებს თავის ოჯახის წევრებს, დედას, რომელიც ძალიან ბედნიერია, რომ ამ დღეს მოესწრო და იხსენებს მამას, რომელიც ვერ მოესწრო ამ დღეს და წარმოიდგენს, რომ აი ეს მონოტონური სვლა მატარებლის მამასთან შეხვედრას წარმოიდგენს და ეკითხება, ეუბნება, რომ მამა ვალი მაქვს და როგორ უნდა დავაბრუნო, შენი რჩევა მჭირდებაო, მამა ეტყვის, რომ ვერაფრით ვერ დაგეხმარები, რადგან არ მაქვს ფულიო და სელმა ლაგერლოფი ეტყვის, რომ იწყება მერე ძალიან საინტერესო მონაკვეთები, რას გულისხმობს ამ ვალში. და მინდა წაგიკითხოთ, რადგან ამის გადმოცემა შეუძლებელია. ნახეთ. აუცილებლად უნდა მიშველო მამა. ვთხოვ მას, სინამდვილეში ეს ვალი შენც გადევს. გაიხსენე, როგორ მიუჯდებოდი ხოლმე როიალს და ჩვენ ბავშვებს. ბელმანის სიმღერებს გვიმღეროდი. გაიხსენე, როგორ გვრთავდი ნებას ზამთრის განმავლობაში. მე რამდენჯერ გადაგვეკითხათ ეგნერი, რუნებერგი, ანდერსენი. აი ჩემი პირველი ვალიც. რით გადავუხადო მათ? იმისთვის, რომ შემაყვარეს ზღაპრები, საგმირო ლეგენდები, ჩვენი სამშობლო, ადამიანის სიცოცხლე მთელი თავისი სიდიადითა და არარაობით.
ვიდრე ამას ვამბობ, მამა სავარძელში იმართება და სახე უბრძყინავს. ბედნიერი ვარ, რომ დაგეხმარე ამ ვალის დადებაში, მეუბნება. იქნებ მართალიც ხარ, მამა, მაგრამ ეს ჯერ არ არის ყველაფერი. გაიხსენე, რამდენი მევალე მყოლია. გაიხსენე, ყველა ის ღატაკი და ყარიბი შენი ახალგაზრდობისას ვერ მლანჩი რომ დაეხეტებოდა და თავის სიმღერებს მღეროდა. განა ვალში არა ვარ მათ წინაშე, მათი ოხუნჯობისა და ცელქობის გამო. გაიხსენე ბერიკაცები და დედაბრები ტყისპირა ხუტორებიდან, რომლებიც გვიამბობდნენ ალებისა და მთისულების მიერ შეცდენილი ქალიშვილების თავგადასავალს. მე ხომ მათ შემასწავლეს პოეზიის პოვნა მკაცრ მთებსა და პირქუშ ტყეებში. მამა, გაიხსენე ფერმკრთალი, თვალება ამოღამებული ბერები და მონაზვნები, რომლებსაც მონასტრების ბნელ სენაკებში ჰქონდათ ხილვები და ესმოდათ ხმები. დავალებული ვარ მათგან. მე მისარგებლია მათ მიერ შეგროვებული ლეგენდების და გადმოცემების საუნჯიდან. გაიხსენე პალესტინაში გადასახლებული შვედი გლეხები. განა არ მომართებს მათმა სასახელო საქმეებმა ხომ წიგნის დაწერა შემაძლებინა და ეს ყველაფერი კიდევ არაა, მამა. ვალი მაქვს არა მხოლოდ ადამიანების, არამედ ბუნებისაც, მიწის სულდგმულთა და ზეცის ფრინველთა, ყვავილებისა და ხეების. მათ შემასწავლეს თავიანთი საიდუმლოებანი. ხედავ, მამა, რამხელა ვალია. მიწაზე ვერავინ მასწავლა, როგორ შეიძლება მისი გადახდა. მაგრამ არც ესაა ყველაფერი. უზარმაზარი ვალი მაქვს მათი, ვინც ქმნიდა ჩვენს ენას, ვინც გამოკვერა ეს უზადო მახვილი და ვინც მე გამწაფა მის ხმარებაში და მათი, ვინც ჩემამდე წერდა ამბებსა და ლექსებს, ვინც უმშვენიერეს ხელოვნებად აქცია ლიტერატურა, ვინც მაგალითი და მანათობელი თიები გახდათ სხვათათვის. განა მოვალი არა ვარ იმათი, ვინც ჩემი ახალგაზრდობის ჟამს უხილავს იმაღლემდე აზიდა ლიტერატურა, დიდი ნორვეგიელებისა და დიდი რუსების. განა ვალად არ მაწევს, რომ ცხოვრობდი მაშინ, როდესაც ჩემი ქვეყნის ლიტერატურას ოქროს ხანა ედგა. შემდეგ, მგონი არ გესმის, რა რიგ მიმძიმს. გაიხსენე, ჩემი მკითხველების ვალიც ხომ მაწევს, მათგან ძლიერ ვარ დავალებული, მოხუცი მეფითა და მისი ნორჩი ვაჟიშვილი დაწყებული, რომლებიც სამხრეთში სასწავლებლად გამგზავრებაში დამეხმარნენ. პაწია სკოლის მოწაფი დამთავრებული, რომელმაც თავისი ბატიფეხურით სამადლობელო წერილი მომწერა, ნილს ჰოლგერსონის გამო. რა ბედი მეწეოდა არც ერთ მათგანს, რომ არ მოესურვებინა ჩემი წიგნების წაკითხვა, არ დაგავიწყდეს ისინი, ვინც წერდა ჩემ შესახებ. გაიხსენე, ცნობილი საბავშვო კრიტიკოსი, ვინც სულ რამდენიმე სიტყვით მაჩუქა თავის თანამემამულეთა სიყვარული. გაიხსენე ის აწუყე განსვენებული შვედი, რომელსაც ისეთი ოსტატობით შეეძლო ნაღველითა და სიამით სასმელის შემზადება, როგორც არავის. იფიქრე მათზე, ვინც ჩემ გამო ზრუნავდა საზღვარგარეთ. ყველას ვალი მაქვს, მამა, ქებისთვისაც და საყვედურებისთვისაც. და მოკლედ მე ეკითხება, რომ როგორ შეიძლება რომ ეს ვალი, რაც საპატიო ჯილდოს გამო დამაწვაო, როგორ უნდა გადავიხადო და ძალიან ქალბატონებო და ბატონებო, მე ვერ მოუძებნე უკეთესი პასუხი ჩემს კითხვას და გთხოვთ მიიღოთ შვედეთის აკადემიისადმი მიძღვნილი ჩემი სამადლობელი სადღეგრძელოო და მამამ უთხრა ასეთი რამ მომწყინდა თავის მტროვა იმ შეკითხვაზე, რომლის პასუხი არც მიწაზია და არც ცაში. შენ ნობელის პრემია მიიღე და მე ძალიან გახარებული ვარ. მეტი არაფრის გაგონება აღარ მინდაო და მე მგონია, რომ ეს არის მადლიერების გამოხატვის ერთ-ერთი საოცარი ნიმუში. როგორ უნდა იყო მადლიერი და მადლიერები ვართ ჩვენც, ვინც წიგნებს წერს, თარგმნის, გამოსცემს ამ წიგნებს, ეს წიგნები ჩვენამდე მოაქვს, მკითხველის, ვინც კითხულობს, გვიზიარებს თავის შთაბეჭდილებებს და ჩვენი როცა ვფიქრობდი ამ სამადლობელო წერილზე, გამახსენდა თედორა ზიკაშვილი, ვინც სოფელ დადიოდა, პეტრე უმიკაშვილი და აგროვებდა ქართულ ხალხურ ზღაპრებს, რომ ჩვენამდე მოეტანა, მარჯორი უორდროპი, ვინც თარგმნა პირველად ეს ქართული ხალხური ზღაპრები, სანამ რუსთაველის ვეფხისტყაოსანს თარგმნიდა და კიდევ უამრავი ადამიანი დგას ამ მადლობის მიღმა ამ ჩვენი ქართული ენისთვის, ვინც იღწოდა და ვინც აქამდე მოიტანა ჩვენი ენა, ლიტერატურა, სიტყვა. მოკლედ დიდი მადლობა, კიდევ ბევრის თქმა შეიძლება, მაგრამ გამეწევა საუბარი, გაკვეთილიც მეწყება და შემდეგ წიგნამდე გემშვიდობებით დროებით.